როგორ უნდა მივხვდე რომ ადამიანი სულიერად წარმატებულია და სულიერ ასაკში რაც მას მიემატა და შეემატა, გამოყოფენ სამ მდგომარეობას. ეს არის მადლის სისავსე, ღმერთთან თანაზიარობა და სულიერი სიბრძნე. ეს სამი რამე, ანუ მადლი, ღმერთთან თანაზიარობა და სულიერი სიბრძნე. ეხლა ეს მადლის სისავსე ეს არის, როდესაც ადამიანი თქვა რაღაცნაირად თავისი ცხოვრების წესით საკუთარ გულში აგროვებს, ესე იგი, რაც ღმერთმა მასში დათესა, იმ დათესილის სწორად განვითარება ხდება. ეხლა რა დათესა ღმერთმა ჩვენში? როდესაც მე გვეუბნებიან, რომ ადამიანი ინათლება, როდესაც ინათლება, ადამიანში ითესება სიწმინდის მარცვლები. ეს არის, ვთქვათ, სიყვარულის თვისება, ეს არის, ესე იგი, მრისხანების თვისებაც, ოღონდ ეს მრისხანების თვისება მიმართული არის ბოროტების წინააღმდეგ და არა ადამიანის წინააღმდეგ. და როდესაც ადამიანი, ვთქვათ, სწორად ანვითარებს აი ამ თვისებებს.